Goris Municipalitetis Sopel Kueshtan Akhlos, Egret Zodebulis Sazghuris Aghmnishvneli Baneri, Pirdapir Vashlis Bakhshi Daamontazhes. Baghis Patroni Dakavebis Shishit Ik Didi Khania Agar Qopila. Baners Migma Rusetis Mesazghroebi Patrulireben. Baners Aket Ki Evrokavshiris Sadamkvirobvlo Misiis Tsarumadgenlebi Arsebul Vitarebas Akvirdebian. Ik Gacherebad Itkhans Ar Sheizleba. Sopel Kueshis Siakhloves, Sasaplaostan, Saokupatsio Gamqopi Khazi Gadis. Ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლები ახლა ყველაზე ახლოს იმყოფებიან ადმინისტრაციულ გამყოფ ხაზთან. ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის საქმიანობა ყოველდილით გორის ოფისში პატარა თათბირით იწყება. 11 წელია მისია საქართველოში საქმიანობს და მთავარ პრიორიტეტებად რჩება საომარი მოქმედებების განახლების თავიდან აცილება. Გამყოფი ხაზის ორივე მხარეს მცხოვრები მოქალაქეების უსაფრთხოდ ცხოვრების ხელშეწყობა, კონფლიქტის მხარეებს შორის ნდობის აღდგენა. Main challenges during the past years of course we have თავარი გამოწვევაა ის რომ სადამკვირვებლო მისიას არ ეძლევა სამხრეთ ოსეთში მუშაობის შესაძლებლობა. ჩვენი მანდატი ვრცელდება მთელ საქართველოზე, საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში. მაგრამ თავიდანვე უარს გვეუბნებოდნენ ადმინისტრაციული სასაზღვრო ხაზის მეორე მხარეს პატრულირებაზე. ეს რასაკვირველია დიდი პრობლემაა. So this is of course a major problem. თათბირის შემდეგ მონიტორინგის ჯგუფები გორის, კასპის, ქარელის და ხაშურის მუნიციპალიტეტების იმ სოფლებისკენ გადიან, რომლებიც ადმინისტრაციულ სასაზღვრო ზოლში მდებარეობს. ცენტრალური მაგისტრალიდან მალე მინდვრის გზაზე გადავდივართ. სოფელ წითელუბნის გაღმა მთებზე შეფენილი ოსური სოფლებია. ვილე სიიკასალმი საქართველოში ფინეთიდან ჩამოვიდა. ის და მისნაირი 200-მდე დამკვირვებელი ზოგჯერ დღეში 10ჯერაც კი გადიან გამყოფ ხაზთან. We patrol every day. Night and day. Патрулиრებთ ყოველ დღე, დღისით და ღამით. ყველა ასეთი პატრულირების შემთხვევაში გორის საველე ოფისიდან გავდივართ და მივემგზავრებით ადმინისტრაციულ სასაზღვრო ხაზთან. ვაკვირდებით უსაფრთხოების სამსახურების ქმედებებს ადმინისტრაციული სასაზღვრო ხაზის ორივე მხარეს. ვესაუბრებით ადგილობრივ მოსახლეობას, ვისმენთ მათ ამბავს. წითელუბნიდან ქვეშის მიმართულებით ვაგრძელებთ გზას. ქვეშის მცხოვრებლებისთვის მთავარ პრობლემად სარწყავი წყალი რჩება. წყლის სათავე ნაგებობები გამყოფი ხაზის მიღმა დარჩა. იქიდან კი წყლის მიღება თითქმის შეუძლებელია. გიორგი ცოხნიაშვილი ახლა ჩაყრილ ხეხილის ბაღში ახლა წვეთოვან სარწყავ სისტემას ამონტაჟებს. ის ყოველდღე ხედავს ბაღთან ახლოს გავლილ ლურჯ დროშიან მანქანებს. მისი ბაღიდან 200 მეტრში კი უკვე რუსეთის მესაზღვრეები პატრულირებენ. აქ არის რა 1-200 მეტრში უკვე მაგათი ის წყება საზღვარი აქედან. ეს რა ხედავ ეს ზევით უკვე სუგენიარია. ევროპელებს დადიან და ეგენს გეკითხებიან ხო რა გიჭირთ რა გიჭირთ ეს როგორც დღეს შეხვდით ერთმანეთს ეგრე შეგხვედრიან და გამოგკითხიათ კი აი გადის არხი გადის ეს იქამდე პაჩტი მაქსიმუმის ჩამოსახვევამდე იმისი კიდე ვეღარ გადავდივართ ალექსანდრე საბაშვილი სოფელ ქვეშის მცხოვრებია ის დაკავებას რამდენჯერმე გადაურჩა გამყოფ ხაზთან ახლოს მივიდა და მესაზღვრეები გამოეკიდნენ სადღაც 200 მეტრაში ეს საზღვარი ერთი რჯული მეც გამომეკიდნენ მარბეინეს ფორმა მეც ხო და გამომეკიდნენ როთურებიან ისვრიან გვეშინია ხალხს რა გავაკეთოთ სულ ხოლო არ დადიან ევროპელები დადიან და ამოწმებენ გამოყავთ ვისაც დაიჭერენ ეხმარებიან გასული ერთი თვის განმავლობაში გამყოფ ხაზთან ახლოს რუსეთის მესაზღვრეებმა საქართველოს 13 მოქალაქე დააკავეს ადგილობრივი მომცხოვრებლებმა უკვე იციან რომ ინციდენტებისთანავე საქმეში სწრაფად ერთვება ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია და მოქმედებას იწყებს ცხელი ხაზი. Normally we are informed about an incident or potential trouble. ჩაულებრივ ინციდენტის პოტენციური პრობლემის შესახებ ცხელი ხაზით გვატყობინებენ ხოლმე. ანუ გვირეკავენ ქართველები ან რუსეთის მხარე ან ხალხი სამხრეთ ოსეთიდან და აფხაზეთიდან. ვთხოვენ ყურადღება მივაქციოთ კონკრეტულ პრობლემას. ამის მერე მზადვართ დაუყოვნებლივ გავაგზავნოთ პატრული იმის დასადგენად თუ რა ხდება. როცა ვინმეს აკავებენ, მათ ნათესავებს სურთ გაიგონ სად არის ეს ადამიანი, რა ხდება. ამ ინფორმაციას მათ ჩვენ ვაწვით. ზრუნავთ იმაზე, რომ დაკავებულები რაც შეიძლება მალე გამოუშვან. პირველ რიგში კი ის უნდა ითქვას, რომ მათ არ უნდა აკავებდნენ. ეს არის ევროკავშირისა და სადამკვირვებლო მისიის პოზიცია.